ფაქტიკორე მონახაზი არის 4 2 3 1. კარში იკეთ გასილასი. ევიტომ ბავშვებიდან გულში მოთხოვა იკეთ გასილას. კითხვის ამახე მომისი ყოლა მაჩი. და პირო ძალიან უმაღლესი დონისანე კარიერის და როგორც პიროვნებაც ყველა ახსენებს და ყველა შეყვარს. ელები შუაში სერხიო რამოსი და პიკე. რამოსი იმიტომ რომ არის ძალიან ხშირი ოთხგზოლებში და აქ ლიდერისთვისებები თან მაქსიმალურად ერთულოს შეტევებში და ნუ საკმაოდ გოლებსაც აგებს. პიკე იმიტომ რომ არის ძალიან ჭკვიანი და შეუძლია ნუ შეტევის დაწყება და ორგანიზება და ასე შემდეგ. ჯანიალოში და მარსელო, იმიტომ რომ ორივე ძალიან მაგერებს შეტევაში და ასევე უკან დაცვითში მაქსიმალურად ეხმარებიან გუნდს და ორივე არის დღესდღეობით საუკეთესო შემტევი მცველები. ვაში ზიდანი და მოდრიჩი. ზიდანი იმიტომ რომ იყო ერთ-ერთი საუკეთესო ნახევარმცველი, მაქსიმალურად შეტევაში აკეთებდა საგოლე გადაცემებს, გოლებსაც აგებდა და ნუ ჩემი აზრით არის ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო ნახევარმცველი. და მოდრიჩი იმიტომ რომ აი მაქსიმალურად შეტევებს შეიძლება წინა ფეხბურთელობა და საგოლე გადაცემები და გოლებსაც აგებდა. არის ძალიან მოძრავი ამ ფეხბურთელი. გამთამაშებელზე დავაყენებდი რონალდინიოს, ბუთან არის ძალიან მაგრად, არის იმპროვიზატორი, შეუძლია შეტევების ორგანიზება, გოლების შეგდება და ასე შემდეგ და ჩემი აზრით არის ერთ-ერთი საუკეთესო თავის პოზიციაზე. ფლანგებზე დავაყენებდი კრისტიანო რონალდოს და ლეონელ მესის. ნუ რონალდო ახლა უნდა არის უნივერსალი და მან ყველა რეკორდი დაამხო და შეიძლება ბევრს არ მოწონდეს, მაგრამ ჩემთვის იდეალური ფეხბურთელია. რაც შეეხება მესის, ნუ მესიზე რა უნდა ვთქვა, მას არ უდიდეს ფინიში, ერთის განბოძებული და ის უბრალოდ აი შეუდარებელია. ჩვენ ჩემთვის უსაყვარლეს ფეხბურთელი, რომელსაც არ ძალიან მაგარი ფიზიკური მონაცემები და შეუძლია ნებისმიერ ოთხგზოლში შევიდეს და არაფრისგან გოლი შექმნას. ვფიქრობ დღესდღეობით ერთ-ერთი საუკეთესო თავდამსხმელია მსოფლიოში.
Pep Guardiola, să mă în epoca și când Barcelona și reșim de cați să le vizi mai și Barcelona sau că sunt unii au dat. Sau fi prăvă istrează, obiți sau sunt unii.